გია გადაჩინე. ვაიმე გამექცა, გამექცა. ჩემო მაკა, მოგწონთ აქაურობა? ჩვენ ვიმყოფებით რანჩო ვარიანტში. სასწაული დასასვენებელი ადგილია. რაც მთავარია, ყველა ხე ჯადოსნურია. არა გჯერათ? მაშ ასე, ეხლა კი უყურეთ. ეხლა კი ჩვენ გავაკეთებთ სასწაულს. ერთი ფოთოლი მოჭკვიდეთ და თქვენ ნახავთ სასწაულს. კი ბატონო, რომელიც ქნება? მაშ ასე, სასწაულების არა გჯერათ? აი ეხლა კი დაიჭერეთ. უყურეთ, ეს თქვენი ფოთოლია. დაიჭერეთ თუ შეიძლება? მაშ ასე, ვიღებთ და თქვენ ფოთოლს უშვებთ ჩემ ჯადოსნურ, ასე ვთქვათ. მე ეგ რა ჯადოსნობაა, მაგას არა გჯერათ? აი ეხლა კი უყურეთ ყურადღებით. ხედავთ? აი ფოთლებიდან გამოვიდა დოლარები. იმიტომ გეუნებით. ჩამოდით და დაისვენეთ რანჩო ვარიანტი. რა ყველაფერი სასწაულია. კი ბატონო, აი. მართლა დოლარები. ჩემი სიტყვა. კი ბატონო, მართლა დოლარებია. მაშ ასე. ჩამოდით დაისვენეთ, ამას მე გეუნებით და ჩვენი მაკუნა ილუზიონისტი გია ფარადაშვილი. ვაიმე გამექცა, გამექცა..